გიხსენით მეგობრებო. თამაშობთ მესამე ჯერ უკვე ჩემოთან ლიგას, მილანს ხვდებით ამჯერად. ხო. ესე. ეხლა ადგილას გავა. მესამე. ეხლა იმას ვქნათ, სეტინგები შევამოწმოთ ისევ, პროფესიონალია, 5 წუთია. აი ესე. და რა დავიწყოთ აბა. მეგობრებო, დავაპაუზეთ ცოტა ხნით ვიდეო, რომ არ გეყურებინათ იმას, როდის დავიწყებდით ჩვენ და უკვე დავიწყეთ და რავი. რო ვიდეო არ გაიწიოს ტყუილად. იქს დააჭირე, ავი. ვქნათ. ბოდიში. შენ ბიჭო ეხლა, ვა. სეტინგებში შევიდეთ რო იმას ვქნათ. შენ არ ხარ ხო? მე არ ვარ. მე ვარ ლურჯი მეგობრებო. აუ, ლურჯი წინაზე იმ ასებს არ შვებოდა თუ რაღაცა, მე მგონი აბა. შე ყველაფერი არ. ლურჯი ვარ მე მეგობრებო, უნიკარი წითელი. მოვიდომოთ აბა, პას. დღეს გიჟივით ვართ. იმას. ერთი სული გქონდა, როდის გადავიღებთ ვიდეოს, რომ დავანგრიოთ მილანი და კვარა. ნახოთ, კვარასა და. აგე. კვარა. კაი, რა გააკეთე ბიჭო. ხარას ყველანაირად ვცდილობთ, რომ ბომბარდირი გავხადოთ. ბიჭო, აი ხა მან და რატომ მიეცი რა? ხო, დავუკვირდე. ბაბა, კვარა უნდა გავხადოთ ბომბარდირი რა, ესე გვინდა ჩვენა. ამ მაგიტო. აი, კვარას მიეცი. მიდი. ასე. მოიპოვა თავისიდან. ერთი. არა, თავისუფლად შეგვიძლია. კვარა. არა. კვარა. მოდი არ გვინდა რა, ვითამაშოთ ჩვენად. ეგრე რო ვქოთ, მე არ წავავით შემთხვევით. შენ თუ ნუბი ხარ, ჩემ ბრალი არ არის. მე არ მინდა. ოფსაიდში. ვაი. And making sure there was no danger in the end. ოპა. რა გააკეთა კვარაცხელია? ფუ ეს რა დავაწყო? But he got the execution all wrong. If he had the chance again, I think he'd choose another option. ბიჭო, შენ ადგილას გადექი დემბელე. რა პასი მისცა რა და ვიტინი. ოპა. Danger personified. მაიცა. იგი კვარა თავისუფალი. He's certainly going to be the key player today. Last time out, he scored those two goals. His general play looks outstanding. Getting on the ball, making things happen, and he got the rewards in the break. And I'm expecting to see exactly the same მიდი. thing today. მიდი. წართხი. კვარა. დღეს მაგარი გიჟები ვარ. გაგიჟებულები ვართ. მოგება გვინდა, მოგება. თან ჩვენ ეხა მილანის 4 ქულა აქვს. და გვაწყობს. იმიტომ რომ მილანს უგებთ. მილანს ესე იყოს. მაგრად გვაწყობს. ხო, მილანს თან 4 ქულა აქვს და მილანს რო უგებთ მაგრა გვაწყობს. და ჩვენ სამი გვაქვს. და ის 6 ქულა გაგვიხდება ეხა მილანს რო მოუგოთ, ხო? ის წინა თამაში მეგობრებო, ისა. 7-3 მოუგეთ ნიუკასლს. აბა, სიცვილი. თან მეორე ტაიმში გაუტანეთ, რაც გაუტანეთ. რა ამათთან ეხა. წავაგეთ, რას წავაგეთ ძმა, რას წავაგეთ? ხა, ეხა მილანსაც გავხებთ ჩვენ ცემაში. აი გავანადგურეთ. რო მოთამაშეები ვართ უბრალოდ რა. ანუ ლეგენდარები ვართ, ლეგენდარები ვართ. ისა პირველ თამაში უბრალოდ ცოტა ის ვიყავით რა, ღამე ვიღებდით თან. ხო, თან მაგარბეძინებოდა და დაღლილები ვიყავით რაღაცა და მაგიტო რა. ეხა კიდე ბიჭო ეს პირველი ეს ორი თამაში მაგარი ისა ვართ ჯანზე და მაგიტო. ბიჭო მილანთან ესე თუ იქნებოდა პროფესიონალი ღდათ არ ვიცი. რა მაგრები ვართ და მაგიტო. მე მეგონა ძალიან გაგვიჭირდებოდა. ასე. აი არა უფრო პენალი უნდა ყოფილიყო წესი, მაგრამ როგორც ხდება. ოპა. ოპაც მეგობრებო, ვაიმე, ეს ვიდა 100 ლაიქზე აუცილებლად, მეგობრებო, აუცილებლად. რას აკეთებს? ვაიმე, რა გავაკეთე, მე მეგონა იმას. ან ხო და მე მეგონა რომ კვარაცხელია არ მიიღებდა რა. და მაგიტო გავაკეთე. კვარა ასისტი. ან კვარას გოლი. ან კვარას ასისტი, ან კვარას გოლი, ან კვარას ასისტი. ვა! ვაიმე. მეთქი ხელში არ გააქვა. ნახ. ბიჭო რა იყო ძმა, ყოველ თაყვზე იმაზე იქცევია ტიპები ჩვენები. არა, უვედრობა არის. პას, კვარა, გავუყოლე. აქ არ მაღალი ჩაწოდე. ვაიმე. მაღალი შეგეძლო, მაღალი შეგეძლო. რა მაღალი ბიჭო რა. არა, წეღანი დემბელე იყო სულ გახსნილი და მაგას შეგეძლო. ისიც კაი კაცი იყო. და აზრი აღარ აქვს. აუ! ოპა! კვარამ რა გაიტანა? მეგობრებო, ვიდრე დავალაიქოთ მეგობრებო. აი ესე, კარგად ჩანს ხო მეგობრებო? ესე უფრო გონი კარგად ჩანს ხო? მოიცადე აი ესე და შო, ესე კარგად ჩანს იმედია. აი ეს ჯობია. რო კარგად. ხო, აი ესე მეგობრებო. უკვე 3-0-ია ხო? ხო, სიცხული მინდა. ჩვენ ძალიან მაგრები ვართ. იმასთან არ გაგვიმარტი და ესე ძალიან. შედევ არ ქონიოთ რამე. ასე, კვარაცხელიაზე. აქ ეხა იმას რა ქვია 7-3-ს კი არა. იმას დავასრულებთ. 1000-ს. ესე. კვარა. კვარა ძმა. აშკი. პირველ ტაიმში უკვე 4-0-ია. არ ვიცი. ნუ ახლა პროფესიონალი არც ისე ძლიერია რა. მაგრამ ესეთი ბანსები. ნუ ახლა ჩვენ ვართ მაგრები და მაგიტო. ჩვენ ვართ მაგრები ხა პარიზთან ზოგადად ხა პარიზი ძალიან მაგარია. კვარაცხელია, დემბელე და რა ვიცი, ვიტინი ძალიან მაგრები არიან და მაგიტო. წინ ან ჩაწოდე მაღალი. აი ხა აღარ მინდა. გაართო ჯობია. მაგი. ბიჭო. კვარა. ბიჭო. არ ვიცი. ჰეტრიკი შეასრულა საქონელი. ჰეტრიკი კი არა, რამის ჰეტრიკსა დუბლს ასრულებს ხო. ანუ დუბლი უფრო ისა. ანუ 4 გოლი გაიტანა. პოკე. ხო. დაიწყო. ოპა, ვაიმე. ვა. ძლივს ერთი შედევა რაღაც ქნეს. რამე ჩაჭრეს. ვაიმე, პაკეტი. დებილი ხარ ბიჭო. მეგობრებო, გოლი გამივიდა თო. არ ვიცი. ტაკ, ოპა. ძლივს ერთი გოლი გაგვიტანეს. მარჯვნი. დავაი დაპასი გაპასი სახო ტეოს. ოპა, მიდი, პასი. რა შვები? მაინც შორიდან ვცადე რა დართმა. კი გავიტანოთ კი ჩაწოდე, აიმე. ოპა. ეცა? ოპა. პასი. შენ გაგიშდე ბიჭო, რა გადამეყარე? ჩემ რა არ ყოფილა. ხო. ოპა. აბასი. აბა ეცა? ბიჭო! ო. აიღო მეკარემა, აიღო. ბურთი აიღო? როზე პასი ხა? რა მეკენი? პასი ბიჭო, პასი. კვარცხლას ვეძებთ უცბად. კვარცხლე ვერ არის მარცხნი. მარცხენა ფლანგის ისაა და. ვიცი. რას იქით მიდიოდი? უბრალოდ კვიცი რა. ვა, ვა. ეხა არ გაგვიტანოთ კიდე გოლი. ოპა. მიდი. არა. ოპა. საყოლ. არა თქვენ მაინც. ოპა, კვარა. პასი. ოპა! ეს რა პასი გავაკეთე, დაინახე? ეს ვაფშე მილანია. რა პასი გავაკეთე? ეს ვაფშე მილანია? არ ვიცი. კითხვა დამისვით და კომენტარებში დაწერეთ. ეს ვაფშე მილანია? თუ ვინ არის? თუ უბრალოდ აი რაღაცა არა, რა გოლი გადიოდა. მართლა ეს მილანია? ეგეთი კითხვა. ყველაზე. დამესვა. ვახ, მეც. ოპა. თურმე ისე მაღალი? აკაბა? არა, და მაკრატელი უნდა დამირტყა მატჩი და მაკრატელი დაირტყა. მაკრატელა დაარტყა ხოლმე სულ მაღალი პასი რომ მოგვდოს. ნუ ლამაზი გოლები გავიტანოთ. თუ მომწონია კარგ თავის. აი ახლა ეცა, ნუ აი აქ ვიტინიათი. კაი პასი ჩამიწვია და ოპა. აქ მაკრატელას ვერ დავარტყავდი და გოლი. გოლი. და ცოლი. გოლი. გოლი. ცოლი. აბა. აბა. რა. ვახ, მეგობრო, გადაბრუნე კამერა, ბოდიში. რაღაცა საქმე გქონდა მეგობრებო. ეს ვაფშე მართლა მილანი არის, რავი. ამბოც რა ქვია? ამბოც რა ქვია ისა? ჰა? მართლა მაინც ტოტენჰემი თუ მილანი? ვაიმე, არა, ოფსაიდი არა, კაია. არა, მაინც იყო. კი რო ჩამოხვედი აღარ. ეს მეორე თამაში სუარესია, რა. პირიქით. ანუ მილანია და უარეს ვაკეთებთ ე. დორტმუნდთან როგორ წავაგეთ? აუ დორტმუნდთან მართლა როგორ წავაგეთ? იო დავალაიქოთ ისე მეგობრებო, არ გვითქვია. ასლი იქცეოთ ეს ვიდეო. ანუ მაგრამ ერთხელ ვთქვით მხოლოდ. ეს მართლა მილანია თუ არ ვიცი. იყო ჩვენს გარშემო. ეს მილანია თუ არა, არ ვიცი მართლა. ოპა. ბობა, გერა, კვარა. არა, ცოტა იქით უნდა გიქნა და გავეწეოდი. ოპა. აიმე, რატო ქენი ესეთი? მე კვარათი ვარ ზემოთ. კვარაზე. აქეთ ვარ. აქეთ? არა, ცოტა მეკდა. უცებ რაღაც ძალიან სწრაფად დავიწყე ძლივი. ელექსი. ამოარტყეს. ბიჭო, ამ რაფალ იმას ლეაო. ვერ უგებენ რა მაღალებში. ლეაოს? ტიპები იქცევიან იმენა. წაიქცევიან ხოლმე მაღალზე. კვარაზე. კვარა. მიდი, მაგარი ჩაწოდე. აი, ვიზე ჩამიწოდნენ რომ კოლომოვანი ოფსაიდში იყო. ვიზე ჩამიწოდებინა მაღალი პასი. გაუჭიმა. მიდი პასი. 7-1, 7 ჩავჩით თუ რა უბედურობა. ჩავწოდეთ ხება. და მაკრატელა. ახ ვერა. ბიჭი, აი. არას მეც. ჩავწოდიან რამე. ხო, რაღაც გამოცეს ხოლმე ცოტათი. ხო? როგორც ჩანს. ვიდო დავალაიქოთ, ხო მაგა ელაპარაკე ცოტა ბიჭო. 100 ლაიქზე ავიყვანოთ რა. 100 ლაიქზე თუ არა ვეწყდება. დავაი. მამი. რა პასი გაფუჭდა. ახ. ხო, რა. რაღაცა მართლა. მაგრამ ჩვენც მივდივართ ცოტა კვარა. გაწოდე მაღალი. აქა ვარ. ვაიმე. არა, აი ახლა მაკრატელის რო მაგა. ავაჩი გავა. აუ ერთი კვარათი უნდა გავიტანოთ კიდე რა, რომ ბომბარდირობა იმას. გავუტანე რაც გინდა ის კი. რომ ბომბარდირობა გქონდეს 100-იანი. რა ვერ აღარ ვიტანთ რა, უბედურობა გამოცოთ. 4 გოლი გავატანე. აბა, გავა. მიდი. მიდი. აუ, ეგრე ხარ უნდა შეგეძლო მოგატყუებინა მარცხნივ წასულიყო 7-1. რა ვიცი. ეს იყო ეს თუმში თამაში მამაში ლავაში 4 გოლი გაიტანა. 4 გოლი გაიტანა. ხო, ვიცი, ქორწელი. ვიცი, 10-დანაც მიიღებდა დარწმუნებული ვარ. და დაგიბრუნებთ. მეგობრებო, დაგემშვიდობებით. დაგიბრუნდებითო, რა. აი ესე მიიღო კვარბი შეფასება რაღაც 10-დან 10 და რა ვიცი. Bye bye, goodbye. ნახვამდის. Bye bye. მოიცადე? Bye bye.